Microautobusepsi მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ინტერტრენშიც ხელი ხაზის ნომრები 0341 89 80 80 და SMS ნომერი 5 92 41 88 84 ამოქმედდა. Დილდან რუსავი თბილისის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსების კომპანიის თანამშრომლებმა ყველა მიკროავტობუსში ხელი ხაზის ნომრების სტიკერები გააკრეს. ინტერტრენში აცხადებენ, რომ კომპანიაში შესულ თითოეულ საჩივარსა თუ თხოვნაზე ისინი ოპერატიულ და ადეკვატურ რეაგირებას მოახდენენ. Rusavši quiteli microautobusebis compania momsakhurebis kharisxis amaglebis miznit ghonizebebis gatareba daitsqo. Kompaniis mkhridan ert-erti aktioba tsxeli khazis nomrebia romelis dgheidan amokmedda. Intertranshi ganmartaven rom tu mokhalake mgzavrobisats raime sakhis diskomforts igrnobs, rats mis usaptqo gadaadgilebas saptxe sheuknis. Shesadzlebloba edleva tsxeli khazis nomrebis meshobit kompanias daukavshirdes. Intertranshi atskhadeben rom titeuli mokhalakis gzavnilze isini operativul da adekvat Компаниის მიერ განხორციელებულ სიახლეს დადებითად შეხვდა ადგილობრივი მოსახლეობა. Როგორც ისინი აცხადებენ, კომპანიასთან თანამშრომლობას გეგმავენ. ათასი ადამიანი სიცოცხლესთან არის ყველაფერი დაკავშირებული და რა ვიცი, მივესალმები ძალიან, რომ ესეთი ცხელი ხაზი ამოქმედდა და თუ იქნება მე პირადად გავგზავნი ან SMS ან დავარეკავ. Რაც უფრო მეტად იქნება დაცული უსაფრთხოების ზომები, როგორც მძღოლის ასევე მგზავრის, მით უკეთესია რა თქმა უნდა ყველასთვის, თითოეული მოქალაქისთვის. Ადამიანი თავის უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდეს და აქედან გამომდინარე კარგია. Компания Интертранси მომხმარებელს მოუწოდებს აქტიურად ჩაერთოს მომსახურების გაუმჯობესების ხრივ მიმართულ აქტივობებში.